შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრ 112-სა და საქართველოს რკინიგზას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაოფორმეთ. მემორანდუმის თანახმად საქართველოს რკინიგზის თანამშრომლები 112-ის სასწავლო ცენტრში გადამზადდებიან. საქართველოს რკინიგზა კი თავის მხრივ ხელშეუწყობს სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებებით საქართველოში მოქმედი გადაუდებელი დახმარების ნომრის ცნობადობის გაზრდას. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრს 112-სა და საქართველოს რკინიგზას შორის დაედო ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. მემორანდუმის თანახმად მხარეები თანამშრომლობის ფარგლებში ერთმანეთს გაუზიარებენ თავის გამოცდილებას და დაგეგმავენ სამოქმედო გეგმას.